ელიტებს. 120 მილიონი დოლარი საქართველოს განათლების სექტორისთვის. 1000 წლეულის გამოწვევის ფონდმა დღეს 5 წლიანი პროგრამის პრეზენტაცია გამართა. ეგრეთ წოდებული კომპაქტის მიზანი მეცნიერებისა და ტექნოლოგიური განათლების მხარდაჭერაა, ასევე ადამიანური კაპიტალის ხარისხის გაზრდა და სამუშაო ძალის განვითარება. პრეზენტაციას მთავრობისა და ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები დაესწრნენ. ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციამ გამოუყო 140 მილიონი დოლარი, რომელიც მოხმარდება განათლების ხარისხის ზრდას სამივე ეტაპზე, ასე ვთქვათ, ეს შეეხება ზოგად განათლებას, შეეხება უმაღლეს განათლებას და შეეხება პროფესიულ განათლებას. ჩვენ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა კადრების კვალიფიკაცია და ვფიქრობ, ესეთი ტიპის დახმარებები ჩვენ მალე მოახერხებთ კვალიფიკაციის ზრდას. მინდა საგანგებოდ მადლობა უთხრა ჩვენ ამერიკელ პარტნიორებს, რომლებიც მრავალი წელია ზრუნავენ იმაზე, რომ საქართველო განვითარდეს როგორც დემოკრატიული და ცოდნაზე დაფუძნებული საზოგადოება. ეს არის მნიშვნელოვანესი ნაბიჯი ამ პროცესის განვითარების თვალსაზრისით, იმიტომ რომ 140 მილიონიანი კომპაქტი დამტკიცდა ვაშინგტონში და ეს თანხა მოხმარდება ქართული საგანმანათლებლო სივრცის თანამედროვე დასავლურ სტანდარტებზე განვითარებას.